Vicepremier de Sagarov Sakhmeta Ministri David Zalkalyani, ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების ელჩებს შეხვდა. Tema Ukrainis irgvliv arsebuli krizisi da usaptkhoeba iqo. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ წინასწარ კონდეს პოზიციები სიტუაციის შესაძლო სცენარებთან დაკავშირებით. ელჩებს გავაცანი ის გამოცდილება, რომელიც ჩვენ ქონდა უმძიმესი რუსული აგრესიის შემდეგ 2008 წლის აგვისტოში და აუცილებელია, რომ ჩვენი უკრაინელი პარტნიორები იყვნენ დარჩნენ იმ მართლაც მნიშვნელოვანი თანამშრომლობის რეჟიმში ევროპელ პარტნიორებთან და ყველაფერი გაკეთდეს იმისთვის, სანამ არსებობს დიპლომატიური გზით დეესკალაციის საშუალება, რომ არ მოხდეს ყველაზე უმძიმესი სცენარის სიტუაციის შემდგომი განვითარება. როგორც მოგეხსენებათ, არსებული ვითარება ძალიან დიდ საფრთხეს უქმნის როგორც უკრაინას, ისე რეგიონს, ევროპასა და მთელ მსოფლიოს. მე მქონდა შესაძლებლობა მოკლე ინფორმაცია მიმეწოდებინა ბოლო დღეებში მიღებული და ბრიუსელში შეთანხმებული ისეთი ზომების შესახებ, როგორიცაა აქტივების გაყინვა, მოგზაურობის აკრძალვა, ასევე ვისაუბრეთ სხვა ზომებზეც, რომლებიც ამჟამად ტარდება რუსეთის მიერ უკრაინის დონეცკისა და ლუგანსკის რეგიონების დამოუკიდებლობის აღიარების საპასუხოდ. არსებობს ძლიერი ერთსულოვნება, მათ შორის ატლანტიკურ სივრცეში, უკრაინისა და, რაც ძალზედ მნიშვნელოვანია, იმ ფუნდამენტური პრინციპების მხარდაჭერის თვალსაზრისით, რომლებსაც ევროპული უსაფრთხოების არქიტექტურა ეყრდნობა, რაც უაღრესად აქტუალურია მთელი რეგიონისთვის და ასევე ევროკავშირისთვის. საქართველოს ემოციური კავშირი აქვს უკრაინის გარშემო განვითარებულ მოვლენებთან, რაც თქვენი ქვეყნისთვის განსაკუთრებულ აქტუალობას იძენს 2008 წლის ომიდან გამომდინარე. რეგიონში შექმნილი ვითარება უაღრესად შემაშფოთებელია როგორც საქართველოსთვის, ისე მისი პარტნიორებისთვის. სავსებით ლოგიკურია, რომ ასე დროს ჩვენ მართავთ ინტენსიურ კონსულტაციებს მინისტრთან, რათა დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია, ერთიანობა და რეაქცია ამ მიუღებელ სიტუაციასთან დაკავშირებით და განსაზღვროთ, თუ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას მომდევნო დღეებში, კვირებსა თუ თვეებში.